მასშტაბებელი არის ფაქტიურად გადამჩენელი შეიძლება ითქვას ესეთი განსთამა ხო მასშტაბებს უყურებ იმიტომ რომ მას ჩვენი ერის პოტენცია თითქოს ხელში უჭირავს და რამდენი რამის გაკეთება შეუძლია ამიტომ თუ თითოეული მასშტაბების გული დირექტორის გული რაღაცნაირად სხვანაირად გადაერთვება თუნდაც ამ ფილმის ნახვის მერე სხვა პასუხის გებლობას იგრძნობს უკვე ძალიან დიდი რამეა ეს იმიტომ რომ ის ხდება ერთგვარი შეიძლება ითქვას აი ამ სითბოს რაც თქვა თუნდაც ამ ფილმიდან მოდის ამ სითბოს მისიონერი ბავშვებთან ეს სითბო რაც თქვენ ჩადეთ და ეს არც თქვენია ეს უფლის არის ხო მასალებლის გულის საშუალებით გადადის ბავშვების გულისაკენ და ეს ამხელა საქმეა ასე რომ მე მგონია რომ აი ყოველგვარი ესეთი შეფრთხილება ჩვენი გულისა დიდი პასუხისგებლობის წინაშე გვაყენებს იმიტომ რომ ჩვენ უნდა გადავცეთ ბავშვებს და ღვთის წინაშე რა თქმა უნდა პასუხისგებლები ვართ თუ ვერ გადავცეთ ქრისტიანებო ხალხს ვიცით თეორიულად მაინც ჩვენი სამშობლო არის ეცაში მაგრამ ყოფი ცხოვრებაში სამწუხაროდ ძალიან ხშირად ჩვენ მიწიერს ვირჩევთ და ეს ძალიან ცუდია არა და ყველაფერში რასაც ადამიანი რაც ადამიანის მოღვაწეობას ეხება ყველაფერში არის საკრალური ანუ მიღმიერი სულიერი და მარჩორის სამშობლოს მცნებაში სამშობლო აი ყა ითქვა ხო მე არ ვიცი სხვა ემიგრანტის გულის გომარეობა რა თქმა უნდა მე ეს არ ვიცი მაგრამ ქართულ სინამდვილეში ხა ალბათ ზოგიერთ ჩვენთან გასაც გამოუცდია ხომ ეს ალბათ გამომიცდია თავის დროზე რას ნიშნავს ეს საშნელ ტკივილს იწვევს გაუსაზლის რომელსაც ვერ ხსნი ლოგიკურად აუხსნელია ხო ახლა თუ მეცნიერულად მიუდგებით ძალიან სერიოზულ ახსნას ვერ უპოვი თუ რა გემართება როდესაც თქვა გასული ხარ როცა ვერ ძლებ და თითქოს ყველაფერი შეიძლება გქონდეს მაგრამ ბედნიერი არ ახარ ამიტომ რომ ჩვენთვის სამშობლოს სწორედ საკრალური დატვირთვა აქვს ის არ არის უბრალოდ მიწა, ის არ არის უბრალოდ საჭმელი, სასმელი, უბრალოდ გენეტიკაც არ არის, კიდე სხვა რაღაცა არის. რა არის ეს სხვა რაღაცა? რა თქმა უნდა, იგივე თუნდაც საქართველოს ისტორია როგორ ინახავს, აი კარგად იყო ფილმში გაკეთებული საქართველო, ქართლოსი ხო, ანუ ადამიანი, რომელიც სამყაროს დამბადებელს იმ პერიოდში როცა წარმართულ სამყაროში როცა ადამიანები კერპებს თაყვანსებდნენ, ქართლოსი ერთ დამბადებელ, ერთ ღმერთს თაყვანსებს, ეს საოცარია, ხო? ეს ერთი. მერე ივერია, ჯვრის გამარჯვება, ჯვრით ძლევა და მესამე გიორგი, ანუ სიკვდილი ქრისტესათვის. როგორც მერე ვახტანგ გორგასალმა გვიანდერძა, ეძებდით სიკვდილს ქრისტესათვის, ანუ საქართველოს სამივე სახელში განცხადებულია ქრისტე. ქრისტესადმი ერთგულება, ქრისტესადმი დიდება და მე არ ვიცი როგორ და რანაირად, მაგრამ ფაქტია, რომ საქართველოს ისტორია რომელიც განივთებულია თითოეულ გენიალურ მამულიშვილში შეიძლება ასე ითქვას ეს არის ქრისტეს გამარჯობა ჩვენ რო გადავხედოთ ჩვენს ისტორიას მამულიშვილი 99% თქვათ მაგრამ მე ვფიქრობ 100-ზე და წმინდანი სინონიმები გადავხედოთ ისტორიას და ვნახავთ ესე იგი რა ხდება განუყოფელია ქრისტე და ჩვენი სამშობლო ასე რომ თუ ჩვენ გვინდა რომ ის რაც ჩვენ გულს შეეხო აშკარად შეეხო, ხო? აშკარად შეეხო, მადლობა ღმერთს. ეს მე ესე მგონია, რომ აი ესეთი წამები, როცა ქტკივა, გული გეკუმშება და თვალებზე ცრემლი გადგება, ეს იშვიათად ბედნიერი წამებია თითოეული ჩვენთან განსხვავებაში. ხოლო მაშინ ვარო ბედნიერი, როცა ვარ გაჭიროებული, ხო, პოეტის გვასწავლის ჩვენი დიდი ვაჟა და აი ეს განცდა, რომ ადამიანს შეუძლია, ესე იგი, არც ქში, არც წყურია თითქოს უცებ, აი ამ წუთში ზიხარ და ესე იგი გული გეკუმშება. რაღაცა ხდება. ეს ჯანსაღი განცდა არის. ხო და ეს ჯანსაღი განცდა საიდან იკვებება, ხო? საიდან? საიდან? იქიდან, რომ ჩვენ სულს ცნობიერად თუ ახო დიდება უფას, მაგრამ ქვეცნობიერად ქრისტე ენატრება, რომელიც ჩვენი სამშობლოა. ჩვენი სამშობლო არის ღმერთი და საქართველო არის მისი ხატი. აი, ესეთი შედარება შეიძლება მოვიყვანოთ, ორი ადამიანი წარმოვიდგინოთ, მორწმუნე რას ნიშნავს? ქრისტიანული გაგებით მორწმუნე არის არა ის, ვინც ამბობს, რომ ღმერთი არის. და ინტელექტუალურად მიდის ან ხანაირად. არამედ მორწმუნეა ქრისტიანული გაგებით ის, ვინც ადამიანად მოსული ღმერთის მოწაფეა, თუნდაც 21 საუკუნეში. ჩვეულებრივ ვერ წავიკითხავთ, ხო, სახარებას, მოციქულთა ცხოვრებას, მათ დამოკიდებულებას უფლისადმი მოწაფეები, თქვენ მოწაფენი ჩემი ხართ, თქვენ მეგობარნი ჩემი ხართ. აი მდგომარეობაში ხარ, როცა შენ ხარ მორწმუნე. სხვანაირი სარწმუნობა, ქრისტიანობა სხვანაირ სარწმუნობას არცნობს. წარმოიდგინოთ ადამიანი, რომელიც არის მორწმუნე ერთის ხრ. და მეორე ადამიანი, რომელიც არ არის მორწმუნე, ანუ მისთვის ის არ არის ქრისტეს მოწაფე, ის ქრისტეს მოწაფეობას არ რეალიზებს საკუთარ ცხოვრებაში. და ვაჩუქოთ ორივეს მაცხოვრის ხატი. ვისთვის უფრო ძვირფასი იქნება ეს ხატი? რა თქმა უნდა მორწმუნესათვის, იმიტომ რომ მას ვინც უყვარს და ვის
ვინც ყავს გულში მუდამ და ვის გარეშეც არცეთი წამი არ არის და ნელ-ნელა ცდილობს რომ თავის მოძღვარს, ანუ ადამიანად მოსულ ღმერთს დაემსგავსოს და გადის დრო და უკვე მისი ის ქრისტეს თვალებით იყურება, ქრისტეს თვალებით ხედავს სამყაროს, არცეთი წამი, არცეთი სუნთქვა მაცხოვრის გარეშე არ არის და ჩვენ რო არ გვცოდნოდა საერთოდ ქრისტიანობა და დაგვენახა, აი ღმერთი რომ მოსულიყო ადამიანად, ესეთი არ იქნებოდა, აი ამას გვათქმეინებს. Исто დაინახავს გამოსახულებას თავის საყვარელი ზეციური მოძღვისა, ანუ თავის უფლისა, რა თქმა უნდა ის მისთვის ფიცარია, საღებავია, მეტი არაფერი, მაგრამ მისთვის საკრალური ხდება, სარკმელი ხდება მარადისობაში და ურწმუნოსათვის, ანუ ადამიანისათვის, ვინც ქრისტე, ვისაც ქრისტესადმი ესე დამოკიდებულია ბარა, ნუ ამაზეა შენდიერია ხელოვნების შედევრია, რაღაც ცოტა შეიძლება შეეხოს, აი ესეა. სამშობლო, სამშობლო ხატია სასუფევლის. ქართველისთვის ესეა. მე არ ვიცი სხვა, ალბათ სხვაგანაც. ჩვენთვის ნამდვილად ესეა, ჩვენთვის ხატია და თუ გვინდა რომ ეს ხატი უბრალოდ კი არ შეეხოს, რომელიც ქვეცნობიერს შეგვირხევს და ცოტა აგვატირებს და ნუ ხა ხორცი გძლებს, არამედ თუ გვინდა რომ ის ჩვენთვის ისეთი ძვირფასი გახდეს, რომ მას ვერ შეველევით, მაშინ ჩვენ იმისკენ უნდა ვისწრაფოთ და ცხოვრების საზრესად ის გავიხადოთ, ვისი ხატიც არის ჩვენი სამშობლო. ანუ ყველაფერი ძირი თავი და ბოლო არის ქრისტეში. ან იდახოვე როგორც თვითონ ამბობს. თუ ჩვენ ვიქნებით კარგი ქრისტიანები, მაშინ ჩვენ კარგი ქართველებიც ვიქნებით და ჩვენ დავბრუნდებით და აქ მყოფნი ვიქნებით კარგი მამულიშვილი. თუ ჩვენ არ ვიქნებით, აი ქრისტიანობის ხარისხით განისაზღვრება ჩვენი მამულიშვილობა და ეს აჭარის და ლაზეთის კადრები რო იყო, მართლაც ძალიან კარგად აკეთებს. ჩართულია ფაქტურად აი ამ ფილმის არს ხსნის აი ეს ჩანართები. და ამით გვეუბნებიან ფილმის რეჟისორები და გადამღები, რომ აი ესეთი ქართველი თუ იქნები, მაშინ უბრალოდ ესეთი ქართველი უნდა იყო. და ეს ყველაფერი ამისთვის ხდება, რომ ესეთი იყო. და მადლობა ღმერთს ესეთი ფილმისათვის. ჩვენ ერთი პრობლემა გვაქვს პედაგოგებს და მოცხრებს. განათლების ხარისხი. აი მე მაგალითად ხა რასაც ვიტყვი ჩვენ შესახებ, მე იმედი მაქვს, რომ თქვენ იგივეს იტყვით, იფიქრებთ, ამფიქრობთ თქვენ შესახებ. ყველაზე მთავარი პრობლემა დღეს ჩვენთვის ეკლესიაში ეს არის განათლების პრობლემა. აი გულისხმობ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ქრისტიანულ განათლებას. ანუ სწორედ გააზრება და განცდა ქრისტიანული რელიგიისა და შესაბამისად სწორედ გადაცემა. მკურნალო განიკურნა საკუთარი თავი. მე თუ არ მაქვს გააზრებული რა არის ქრისტიანობა, მე თუ ვერ ვხვდები რომ ქრისტიანობა არ არის ის მოძღვრება, რომელიც დაიყვანება გარეგან რიტუალამდე, არამედ მას ძალიან ღრმა სიღრმისეული გააზრება და შემდგომ განცდა უნდა, რომ ეს არის ცოცხალი ურთიერთობა, ცოცხალ ღმერთთან, რომ ეკლესია ეს არის 2000 წლოვანი სკოლა, ცოცხალ ღმერთთან პიროვნული ურთიერთობისა და ქრისტეს ძიებისა, თუ ეს გააზრებული არ იქნა, ყველაფერი მკვდარი იქნება. და ასევე განათლებაშიც ხო იგივეა, თუ გააზრებული არ არის, რისთვის იღებს მოტივაცია, რატომ უნდა ვისწავლო, როგორ უნდა ვისწავლო, რა მეთოდიკები უნდა მქონდეს. ჩვენ ხო ველოსიპედის გამოგონება არ ჭირდება. თვით ახალი მეთოდიკებიც კი ეს ხო კარგად დავიწყებული ძველია და გააზრებული, განცდილი და მიწოდებული ბავშვებს. ამიტომ ჩვენ ერთდაიგივე პრობლემა გვაქვს. ზუსტად, დილეტანტიზმი, გულგრილობა, უსიყვარულობა, უპასუხისმგებლობა. ასე რომ ეს პრობლემა არის ჩვენთანაც, ეს პრობლემა არის თქვენთანაც. და აიწევა რაღაც ერთობაზე რო იყოს საუბარი. ეს ჩვენ დაგვეხმარება. ის დღეს არის ესეთი განცდა, რომ ეკლესია თავისთვის რაღაც ეს იყოს ისტორიული გადმონაშთი, რაღაც ეთნოგრაფიული მუზეუმის რაღაც გარკვეული სახე და სახელმწიფო ცალკე. ეს არის ის შემოგდებული სიცრუე და ტყუილი მზაკრული, რომელიც ჩვენ სამშობლოს ანგრევს. და ნახეთ რა ხდება სამშობლო, ჩვენი ქვეყანა სამშობლო, რომელიც აი ამ ტკივილს ატარებს, ეს კარგი ტკივილია, სიყვარულის ტკივილია. აი ამ ტკივილს, ეს როგორი ტკივილია, ეს ახლობელი გარდაგეცლება და მთელი ცხოვრება. სანამ ამ ქვეყანაზე არსებობ ტკივა, მასთან განშორება. აი ეს ის ტკივილია და საოცარია. თორ ადამიანს ახლობელი გარდაცვლება და აღარ ტკივა, ის ვინ არის გასაგები. სახელმწიფო თუ, ნახეთ, თუ სახელმწიფო აი ამას რაც არის ძვირფაში ჩვენში, აი ამის რეალიზებას კი არ ცდილობს. ანუ კი არ ცდილობს აი ამ სიყვარულის რეალიზებას, რომელსაც კანონმდებლობით განახორციელებს, არამედ იღებს რაღაც უცხო, იგონებს რაღაც უცხო ჩვენი შიგთავსისათვის მიუღებელ კანონებს, იმიტომ რომ ჩვენთვის არ არის ეს ძვირფასი და თავს ახვევს და ცდილობს აი ამ საოცარი სიყვარულისაგან რაღაც სხვა რამ შექმნას. ეს არის დამღუპელი და
ამის ერთ-ერთი მთავარი ხელისშემშლელი არის ორი ეკლესია. Რა თქმა უნდა, უცხოეთში რო ეკლესია იქნება, თუ იქ ნამდვილი ქრისტიანული სული განვითარდა, ნამდვილი ბეხას უსვავს, მაშინ ის ადამიანები ის აუცილებლად ჩამოვლენ. Და ასე ამ შემთხვევაში, ხო, სახელმწიფო, რომლის ნაწილიც არის სკოლა, სადაც არიან ბავშვები, რომლებიც ჩვენი სახელმწიფოს მოქალაქეები არიან, სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს, რომ ის რაც არის ყველაზე ზურფასი, ხო, ის ან პოტენციაში, ხო, ის განივთდეს. Ის განივთდეს, ის წარმოჩინდეს, განსხეულდეს კანონმდებლობაში. Და არაპირიქით, რომ მოარგოს რაღაც, უბრალოდ თავს მოახვიოს და დადგმოს და ქართული სული მოკლას და აი ეს პროცესიც. ამ პროცესში ძალიან დიდი როლია მასწავლებლების, და პედაგოგების, სკოლების, იმიტომ რომ თქვენ სწორედ იმ ბავშვებს ზდით, რომელმაც ჩვენი სახელმწიფო უნდა შექმნას და აი აქ ეკლესიის როლი ძალიან დიდია. მე ესე მგონია, იმიტომ რომ ალბათ. ხა ჩემი აზრი ასეთი რომ ნამდვილად, მაგრამ შეიძლება ვიღაცამ თქვას ალბათ, რომ ყველაზე მეტად ეს ეკლესიას ხელეწიფება. იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, რატო? იმიტომ რომ აი ეს ტკივილი სწორედ იქიდან მოდის, რომ ხატია ჩვენი სამშობლო ქრისტეს. და რადგან ქრისტეს ხატია, ეს ეკლესია შეუძლია ყველაზე სწორად დაგვანახოს, თუ რა თქმა უნდა, თქვა კონკრეტულად, კონკრეტული მოძღვარი, თქვა ამ ყველაფერს გაითავისებს და გაიაზრებს. და რა ვიცი, მე ესე ვფიქრობ, თანამშრომლობა სულისულად არ იქნება. ჩვენ იდეა ესეთი იყო, მოკლედ, ქალბატონმა თამარმა, ერთი ორი წლის წინ თქვა, მგონი, ერთი წლის. ყოველ შემთხვევაში ესეთი აზრი ქონდა მას, რომ გურმე სკოლებში ნამდვილი ღვთის სიტყვა, ნამდვილი ხას უსვავ, ხარისხიანი და არა ცრუ და არა რაღაც, ესე იგი, დამახინჯებული ნამდვილი ღვთის სიტყვა შევიდეს ქრისტიანული სული, რომელიც შორს არის როგორც გულგრილობისაგან და ყველაფერი ღირებულის ნიველირებისაგან, ასევე ფანატიზმისაგან, რომელიც სავსეა შემოქმედებითა და სიყვარულით და როგორი ფორმით ეს შეიძლება მომხდარიყო და ნუ ცოტა რთული იყო ამის გაკეთება გარკვეული პერიოდის წინ. ეხლა ალბათ უფრო შესაძლებელია. ალბათ ფორმები დაიხოცება. მე არ ვიცი როგორ შეიძლება თქვა ჩვენ ეს გავაკეთოთ, მაგრამ თვითონ ის ფაქტია, თუნდაც თვითონ სკოლაში რომ ერთხელ მივიდეთ, თამარა მე წარმოვიდგენია უცებ ეხლა. თქვა აქ საუბარია თქვა ჩვენზე, ხო, თორე აი შეიძლება მე უფრო მასიური გახდეს. თვითონ სკოლაში რომ ერთხელ მივიდეთ, სადაც იქ თქვა ფილმს აჩვენებენ, ეს ფილმი უკვე განაცხობს ადამიანს და მე რა იქნება საშუალება, რომ ძალიან მოკლე დროში მაქსიმალურად შეკუმშული ფორმით მივაწოდოთ ქრისტიანობის არსი. და ეს არსი კიდევ ვიმეორებ, არ არის რაღაც მენტალური ცოდნა, უბრალოდ ეს პირდაპირ გულს ეხება. და წარმოიდგინეთ ესეთი რამ, რომ სკოლის დირექცია, პედაგოგები, შეიძლება უფროს კლასელები და რაღაც ნახევარი საათის განმავლობაში ერთ საათს შესაუბრები და მათი გული შეტოქტა სხვანაირად და ქრისტიანობის არსი დაინახეს. და ეს მთელი საქართველოს შემოვიარო. ეს პატარა საქმე იქნება. რა ვიცი, მე ვფიქრობ დიდი საქმე იქნება და კეთილი იყოს ჩვენი გაცნობა და რა ვიცი, მადლობა კიდევ მარტინეს ადამიანებს.